Pirlo și rat conda colaze sa intereso da mișnovani gafat gripis virusis dinamica da tu gada vhedavt 2024 წლის პირველი კვირის მონაცემებს ნათლად ჩანს რომ გრიპის ვირუსის ხვედეთი წილი ლაბორატორიულად დადასტურებულ შემთხვევებში კვეთრად არის გაზრდილი თუ 2023 წლის 59 კვირას ეს მაჩვენებელი 16% იყო 52 კვირას 28% გახდა მიმდინარე წლის პირველ კვირას ეს ციფრი 52%-ში ადგენდა შესაბამისად ნათლად ჩანს რომ გრიპის შემთხვევების რაოდენობა ეხლა სეზონის დასაწყისიდან გრიპის სეზონის დასაწყისიდან დღემდე მაქსიმალური ინტენსივობით არის წარმოდგენილი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ ციფრში 52% 46% არის H1 ტიპის ვირუსი 6% H3 ტიპის ვირუსია ასე რომ უკვე დომინანტურია გრიპის ვირუსი რაც აისახა კიდეც შესაბამისად მომართვიანობის გაზრდაზე და გრიპით ინფიცირებული პაციენტების რაოდენობა ყოველ შემთხვევაში პედიატრიულ კლინიკებში მკვეთრად არის გაზრდილი წინა კვირებთან შედარებით. თუმცა თუ შევადარებთ 2023 წლის ანალოგიურ პერიოდს პირიქით წლევანდელი წელი ნაკლებად გამოირჩევა გრიპისა და გრიპის მაგვარი დაავადებების შემთხვევების რაოდენობით, როცა ჩვენ შემთხვევების რაოდენობაზე ვსაუბრობთ ხედულობაში გვაქვს 100,000 მოსახლეზე რამდენი შემთხვევა ფიქსირდება. თუ წინა წლებში ეს მაჩვენებელი 380-390 იყო, ეხლა ეს ციფრი 180-190-ია. ანუ 2022 და 2023-ის ანალოგიური პერიოდთან შედარებით წლევანდელი სეზონი ნაკლებად აქტიურობით გამოირჩევა გრიპისა და გრიპის მაგვარი დაავადებების მხრიდან, თუმცა სეზონური მატება და მატების პიკი, როგორც ჩვენ კონდა მოლოდინი დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის სტატისტიკის შესაბამისად დეკემბერ-იანვარში სწორედ ეხლა არის მატების შემთხვევების მაქსიმალური რაოდენობა და სავარაუდოდ იანვრის ბოლომდე ესეთი აქტიურობა გრიპის ხრივ იქნება შენარჩუნებული. რეკომენდაციები რომ გითხრათ, აი დავუშვათ რა უნდა მიმართონ მოქალაქეებმა პირველი სიმპტომების გამომელით ან ზოგადად თავი როგორ დაიცვან, აი როდესაც პრევენციულ რეკომენდაციებზე ვსაუბრობთ, აქ ორი განსხვავებული მიდგომა. ერთი ყველაზე ეფექტური ეს არის ვაქცინაცია და გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციისთვის ყველაზე იდეალური პერიოდი ოქტომბერი, ნოემბერია, ნოემბრის პირველი ნახევარი. ეს არის ის დრო, როდესაც გაკეთებული გრიპის ვაქცინა უკვე მთელი გრიპის სეზონის განმავლობაში გვაძლევს დაცვას. თუმცა თუ ვინმეს ახლა აქვს გადაწყვეტილი ვაქცინის გაკეთება, ეხლა შესაძლებელი, ოღონდ ერთი ნიუანსია გასათვალისწინებელი, მაქსიმალურად უნდა ეცადოთ, რომ ვაქცინის გაკეთების შემდეგ მინიმუმ 10 დღე მაინც იყოთ იზოლირებული, ქონდეთ მინიმუმამდე კონტაქტი, გადაადგილდებოდეთ უნდა მხოლოდ ნიღბით, ვინაიდან ვაქცინის შემდეგ ორგანიზმი თავის მაქსიმალურ დაცვას გრიპის ვირუსის წინააღმდე გავლენს გაკეთებიდან ორი კვირის შემდეგ პერიოდში, ასე რომ ორკვირიანი ღიაობის პერიოდი უნდა იყოს მაქსიმალურად ფრთხილა და ყურადღებით, რომ არ მოხდეს ინფიცირება. დანარჩენი რეკომენდაციები ზუსტად ისეთივია, როგორიც ჩვენ ქონდა კორონავირუსამდე პერიოდში და ზუსტად ისეთივე, როგორიც იყო კორონავირუსის დროს. ეს არის ნიღბისტარება, დისტანცირება, ხელების ჰიგიენა, ხშირი განიერება საყოფაცხოვრებო პირობებში სახლის და თუ სამუშაო პირობებზე ვსაუბრობთ, აქაც მნიშვნელოვანია სამუშაო სივრცის ხშირი განიერება, სველი წესი დალაგება. დისტანცირებაზე ერთი განსხვავებაა და აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, თუ ჩვენ კორონავირუსის დროს ვსაუბრობდით, რომ 2 მეტრიანი დისტანცირება იყო მინიმუმ აუცილებელი იმისათვის, რომ უსაფრთხო მანძილზე ყოფილიყავით, გრიპის შემთხვევაში ეს დისტანცია შედარებით ნაკლებია და 1 მეტრი დისტანცია ითვლება საკმარისად იმისათვის, რომ თავი უსაფრთხოდ ვიბრძნოთ. რა შეეხება მართვის რეკომენდაციებს, აქაც არის გარკვეული განსხვავება, როდესაც ჩვენ საუბრობთ გრიპზე, ვაქცინაციის შემთხვევაში რისკი ჯგუფებზე აქცენტი და კურნალობის შემთხვევაში და გართულებების შემთხვევაშიც რისკი ჯგუფებს. გრიპის შემთხვევაში რისკი ჯგუფებს წარმოადგენენ 15 ასაკის ბავშვები, 75-ის მეტი გადაცილებული მოსახლეობა, ქრონიკული დაავადების მქონე პირები, რისკი ჯგუფში შედის ასევე სამედიცინო პერსონალი, სამართალდამცველები და ასე შემდეგ. აი ესეთი რისკი ჯგუფის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო მეტი ყურადღება და სიფრთხილეა საჭირო და განსაკუთრებით ბავშვებში, როდესაც ჩვენ მაღალი ტემპერატურით მიმდინარე დაავადება გვაქვს, აუცილებლად იყოს გათვალისწინებული ანტივირუსული პრეპარატის ჩართვის დროულობა. ითვლება, რომ გრიპის საწინააღმდეგო ანტივირუსული პრეპარატი ოზელტამივირი, რომელიც საქართველოში
pe didi khania gamoiqeneba da khelmisatsnomia maksimalur efektorobas avnes simptomebis gamovlenidan pirveli 48 saatis ganmavlobashi asero zalyan mishnolovania ro shoblema gasakutrebit khasvan 5 landia sagis bavshta shoblema droulat mimarton ekims da ekimi gadatsvets aris to ara autsilebeli am preparatis danishno danarcheni martva dziritadat or rekomendatsias epuzneba magali sitskhis shemtkhovashi 38 nakhvari da meti სიცხის დამცავის მიცემა და სითხეების დიდი რაოდენობით მიღება, ასევე მოსონებულ მდგომარეობას შეხვნა სასურველია სახლში, საწოლში და კომფორტული გარემო შექმნა იქნება ალბათ ის აუცილებელი, რაც დაგვეხმარება გრიპით წარმოქმნილი სიმპტომატიკის აღმოფხვრაში. ამ ვირუსის კორონავირუსი რა ვითარება ახლა ქვეყანაში, მომართველობა თუ არის გაზრდილი და ასევე აქტიკები გითხები კორონავირუსის სამკურნალო პრეპარატებს აქსონიდის და რემდესივირის არსებულ მარკს ვადა გაუვიდა და ამაზე რა ინფორმაციები გატოვებდა? კორონავირუსი 2023 წლის ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში საერთოდ არ ფიქსირდებოდა ქვეყანაში, ანუ ის ნიმუშები, რომლებიც იქნა შესწავლილი, კორონავირუსის არც ერთი დადებითი ტესტი არ იყო. Ბოლო კვირას გამოჩნდა, უბრალოდ პირველ კვირას 2024 წლის კორონავირუსი, მაგრამ შემთხვევები არის ძალიან ცოტა, მინიმალური. შესაბამისად, არანდერი გაზრდილი მომართვიანობა, რა თქმა უნდა, კორონავირუსის ინფიცირების გამო ის ქვეყანაში არ ფიქსირდება. რაც შეეხება მის საწინააღმდეგო პრეპარატებს, აქ ერთი რამ არის მნიშვნელოვანი, ის ვარიანტი, რომელიც ახლა ცირკულირებს საქართველოში და მსოფლიოში, ომიკრონი, მიეკუთვნება ყველაზე უფრო ნაკლებად აგრესიული ვარიანტების კატეგორიას და ომიკრონით გამოწვეული დაავადება არ ხასიათდება მძიმე მიმდინარეობით, არ ახლავს მას გართულებების სასუნთქის თეოსხიდან, ასე რომ აქ რაიმე განსაკუთრებული მართვა ამ ვირუსით, ომიკრონით ინფიცირების შემთხვევაში აუცილებელი არის, ძირითადად არის სიმპტომური მართვა. შესაბამისად, კიდევ ერთ თეზის შეგახსენებთ, პანდემიის დაწყებიდან ერთი წლის შემდეგ სადღაც უკვე იყო საუბარი იმაზე, თუ როგორ წარმოედგინა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას პოსტპანდემიური პერიოდი კორონავირუსთან მიმართებაში, იქ იყო ესეთი განმარტება, რომ კორონავირუსის პანდემიის შემდეგ ეს ვირუსი გახდება სეზონური ვირუსი. ასე რომ ის კითხვები, რომელსაც ახლა ვსვამთ ჩვენ გრიპთან დაკავშირებით, რინოვირუსთან დაკავშირებით, იგივეა კორონავირუსთან მიმართებაში. კორონავირუსი მიიღებს სეზონურ ხასიათს, შესაბამისად მისი მართვა ანტივირუსული პრეპარატებით აუცილებლობას არ წარმოადგენს მიმდინარეობის სიმსუბუქის გამო. ამიტომ ეხლა ძირითადი აქცენტი ქვეყანაში სადღაც 10-მდე სხვადასხვა ტიპის ვირუსი ფიქსირდება ყოველკვირეულად, რიგ შემთხვევაში უფრო მეტიც, მაგრამ აი ამ 10 ვირუსიდან ყველაზე უფრო მეტად მძიმე პოტენციურად გართულებების მქონე და ასევე ლეტალობის გამოსავლის პოტენციის მქონე არის გრიპის ვირუსი. შესაბამისად, ყველაზე მთავარი აქცენტი ახლა უნდა იყოს მიმართული გრიპის ვირუსის პრევენციაზე და გრიპის ვირუსის მკურნალობაზე, რისი საშუალებებით, როგორც პრევენციის, იცით, 200,000 დოზა იყო შემოტანილი უფასო ვაქცინა, პრევენციის შესაძლებლობები, განსაკუთრებით რისკი ჯგუფების უბეწლებია საქართველოში უფასო ვაქცინაციას გულისხმობ, არსებობს გარდა ამისა ყველა იმ ადამიანის, რომელიც ასევე თვლიდა ვაქცინაციის ჩატარებას აუცილებლად, კომერციულ სექტორს ქონდა შემოტანილი გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინა, ის ანტივირუსული პრეპარატი, რაზეც საუბრობდით, ხელმისაწვდომი, ასე რომ კორონავირუსი უკვე შეიძლება ყოველშვაში ამ ეტაპზე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ იცით აღარ განიხილებოს გადაუდებელი საჭიროების აუცილებლობის ინფექცია და იმედი გვაქვს, რომ ესე გაგრძელდება კიდევ მომდენო წლების მანძილზეც. და ეს ორი პრეპარატი, რომელსაც ვადა გაუვიდა, იმაზე რა ინფორმაცია კონკრეტო ვერ მოხდა ამის განხარჯვა? არა, არის აუცილებლობა. არა, მაგაზე პასუხი მარტივია. ეს არის ის პრეპარატები, რომლებიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ისეთი ვარიანტების შემთხვევაში, როგორიც არის მაგალითად დელტა ვარიანტი კორონავირუსის, რომელიც აუცილებლად საჭიროებდა პრევენციას. იმიტომ რომ დელტა ვარიანტის დროს ძალიან მაღალი იყო გართულებების რისკი, ისევე როგორც მაგალითად პირველი ორიგინალური ჩინური ვარიანტის შემთხვევაში ან ალფა ვარიანტის შემთხვევაში, ანუ ეს მუტაციები, სადაც გართულებების რისკი ძალიან მაღალი იყო. ლეტალობის უდიდესი პროცენტი გამოწვეული იყო საქართველოს სწორედ კორონავირუსის დელტა ვარიანტით. მაშინ ანტივირუსული პრეპარატი იყო აუცილებელი. იგივე კითხვა მაგალითად აი რინოვირუსი და გრიპის ვირუსი. ისეთივე შედარება შეიძლება დელტა ვარიანტსა და ომიკრონ შორის. არანაირი აუცილებლობა რინოვირუსის ანტივირუსული მკურნალობის არ არის. ბოლო ორი წელი მსოფლიოში ცირკულირებს ძირითადად ომიკრონი. შესაბამისად, რაღაც არც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია არ იძლევა რეკომენდაციას, რომ ომიკრონის შემთხვევაში აუცილებელია ანტივირუსული პრეპარატების გამოყენება. ეს ეკონომიკური ფორუმი უნდა დაიმართოს ხოლმე.
Mă arbiți, romes gulis, pot mangra, viți, rog, jaute, rog, s-o pliu, gaze? Ara, gipa suhept, im virus zero, meli, jaute, rog, s-o pliu, organizații, scuidani, copeva, upe, bolo, atut, medicelii, activuri, metal, vorbesc, da, romlis, șeft, hovași, letalobis, maciune, veri, od zgelda, uhrumete, de coronavirus, se saris, egrestebuli, prinue, scripi, aici, huti, energie, romlis, poraduli, șeft, hovași, fixir, de vada, tu gada, hedau. Jarmos sa informații biuleteneps, ყველა ეს შემთხვევა, როგორც ევროპის, ისე მსოფლიოს მასშტაბით არის დეტალურად აღრიცხული. Სარ ფრინველის გრიპის, ანუ გრიპის სხვადასხვა მუტაციები, სხვადასხვა ვარიანტები, რომლებსაც ახასიათებს დეტალობის ძალიან მაღალი მაჩვენებელი 50% და მეტი. აი ამ ვირუსზე კეთდება ახლა, აი ამ ვირუსებზე კეთდება ახლა ძირითადი აქცენტი და მონიტორინგი სწორედ ამ ვირუსების წინააღმდეგ მიმდინარეობს. ეს ვირუსი კარგად გახსოვთ მე საქართველოში იყო გარკვეული პერიოდი, სას H5N1 ვირუსის ფრინველის გრიპის საფრთხე იყო, ეს არ მოდიოდა საქართველოს, ეს იყო მსოფლიოს ჯანმრთელობის ორგანიზაციის გაფრთხილება, ანუ ერთადერთი რეალობა, რომელზეც ეხლა, რომელიც დარწმუნებით იცის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია, რომ არის პოტენციურად ყველაზე მაღალი ლეტალობის მქონე ვირუსი, სწორედ ეს არის. და ამ ვირუსის შემთხვევები თითოეული აღირიცხება, ბოლო სტატისტიკით რაც იყო, 10-15 ფაგლებში იყო სხვადასხვა ქვეყანაში ამ ვირუსის დაფიქსირების მაჩვენებელი, ასე რომ ეს არის რეალური საფრთხე. Ძალიან ბევრი კითხვა იყო ასევე კორონავირუსის ახალ მუტაციასთან დაკავშირებით, კონკრეტულად წინა კვირაში ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე აქტიური საკითხი, JN1 ტიპის ვირუსი, რომელიც ხასიათებოდა გავრცელების უფრო მეტი უნარით, უფრო სწრაფად ვრცელდებოდა ვიდრე ომიკრონის სხვა ვარიანტები, ასე რომ ახაც ეს ახლა ამ წუთას ამერიკის შეერთებულ შტატებში და ასევე ევროპის რამდენიმე ქვეყანაში წამყვანი ვირუსია, კორონავირუსის მუტაციებს შორის გულისხმობ. საქართველოში ამდენად ჩემთვის ცნობილია, ჯერჯერობით დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს ოფიციალურად არ დაუდასტურებია ამ ვირუსის არსებობა, მაგრამ ამის თავის დაცვა რთული იქნება, უახლოეს კვირებში ალბათ ჩვენთანაც დაფიქსირდება ამ ვირუსით ინფიცირების მაჩვენებელი. ვირუსის პიკის ფაზაში ვართ ახლა ჩვენ. Ho, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა და ჯერჯერობით თუ იგივე სტატისტიკას გადავხედავთ, რასაც გვაძლევს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი, ყველაზე მეტი მაჩვენებელი 100,000 მოსახლეობაზე ინფიცირების ხრი იყო კალენდარული წლის 50-ე კვირა, ანუ პირიქით. ჯერჯერობით ჩვენ ეს პიკი შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ რამდენიმე კვირის წინ იყო, თუმცა იანვარი წინ აგვა. შესაძლებელია მონაცემა მოიმატოს, ასე რომ ეხლა რა თქმა უნდა დღევანდელი ინფიცირების მაჩვენებელი ისევ აი ამ მეთოდ შეგახსენებთ 100,000 მოსახლეზე ინფიცირებულთა რაოდენობა. ეხლა ნამდვილად არ არის პიკური მაჩვენები, მაგრამ შეიძლება თუ არა მოიმატოს, გვასუხოთ, რომ დიახ, ჩვენ ქონდა შემთხვევა, როდესაც იანვრის ბოლო კვირა იყო ყველაზე მეტად აქტიური. ასე რომ არა, ჯერ ადრე ამაზე საუბარი, გადავიარეთ თუ არა პიკი, ამაზე პასუხისგაცემა უფრო იოლია თებერვლის თვეში, ვინაიდან თებერვალი საქართველოს არასოდეს არ ყოფილა მაქსიმალური აქტიურობის პერიოდი, დეკემბერი და იანვარი კი. ამიტომ ჯერ იანვრის ორი კვირა წინ აგვაქვს, ასე რომ ჯერჯერობით ამ პროგნოზის გაკეთება ადრეა.